წარმოგიდგენთ სრულად აღჭურვილ ფლაგმანს. ეს არის DJI Agras T100, 100 კილოგრამამდე მაქსიმალური ტვირთამწეობით. ერთხერძიანი 82 კილოგრამიანი ძრავის მქონე T100 აღჭურვილია კოაქსიალური ორმაგი ძრავის კონფიგურაციითა და 62 დიუმიანი ნახშირბადის ბოჭკოვანი პროპელერებით, რაც უზრუნველყოფს უკიდურესად ძლიერ და საიმედო მუშაობას. T100 უზრუნველყოფს შესხურების შეუდარებელ სიმძლავრეს 100 კილოგრამი დატვირთვით და ორმაგი გამფრქვევებით, რომელთა მაქსიმალური ნაკადის სიჩქარე 30 ლიტრი წუთია. ხეხილის ბაღებსა და დიდი ფართობის ტერიტორიებზე სამუშაოდ იგი აღჭურვილია წყლით გაგრილებადი 4 ცალი გამფრქვევით, რათა ნაკადის სიჩქარე 40 ლიტრ წუთამდე გაიზარდოს. ორმაგი ძრავით გაგრილებადი სტრუქტურა ძალიან გამძლეა. 50 მიკრონიანი წვეთები აძლიერებს სითხის შეღწევადობას და უზრუნველყოფს ყოვლის მომცველ შესხურებას. T100-ზე შესაძლებელია საწამლი ავზის სწრაფი ჩანაცვლება მისი სათესი სისტემით. 100 კილოგრამიანი ტვირთამწეობით ახალი თაობის ხრახნიანი მიმწოდებელი 400 კილოგრამ წუთამდე ზრდის ნაკადის სიჩქარეს 20 მეტრ წამში მაღალი სიჩქარის გაფრქვევის მხარდაჭერით, რაც 66%-ით მაღალ საერთო მუშაობის ეფექტურობას განაპირობებს. მაღალი მაბრუნებელი მომენტების მქონე ძრავით აღჭურვილი სისტემა უზრუნველყოფს შესანიშნავ შეუფერხებელ გაფრქვევას. ხელმისაწვდომია სხვადასხვა ტიპის ხრახნიანი მიმწოდებელი, რომლებიც შეესაბამება ყველა მარცვლოვან მასალას უფრო ზუსტი განაწილებისთვის. 150 ლიტრიანი გამანაწილებელი ავზი იდეალურია შედარებით მსუბუქი მარცვლოვანი მასალის, მაგალითად ბალახის თესლის ჩასატვირთად. 100 კილოგრამი ტვირთამწეობის მქონე T100 შეიძლება გარდაიქმნას ტრანსპორტირების საშუალებად. სამღერძიანი ძალის სენსორი უზრუნველყოფს ტვირთის სტაბილიზაციას ფრენის დროს. ჭკვიანურად გამორიცხავს რხევას სტაბილური ტრანსფორმირებისთვის. რეალურ დროში AR სმარტფონით მართვა და დისტანციური მართვის ფუნქციები უზრუნველყოფს შეუფერხებელ ჩატვირთვასა და გადმოტვირთვას. ფრენის ავტომატური მხარდაჭერა უზრუნველყოფს ტვირთის უპრობლემო დაწევას. მოწყობილობა ავტომატურად განსაზღვრავს ტვირთის ზონას, გადატვირთვის თავიდან ასაცილებლად, რადგან უსაფრთხოება ყველაზე მნიშვნელოვანია. T100 აღჭურვილია ახალი დონის უსაფრთხოების სისტემითა და ყოვლის მომცვლელი გაუმჯობესებებით. ახალი ლაიდარითა და მილიმეტრული ტალღის რადარით აღჭურვილი T100 უზრუნველყოფს გაცილებით უსაფრთხო და შეუფერხებელ, სრულად ავტომატურ მუშაობას. ლაიდარი აფიქსირებს წერტილოვანი ღრუბლების სიმკვრივეს წამში 300,000 წერტილამდე, დეტალური დაბრკოლებების რუკის შესაქმნელად და შეუფერხებელი ნავიგაციისთვის ყველაზე რთულ რელიეფზეც კი. ოპერაციის დროს დაბრკოლებები ავტომატურად ფიქსირდება და ინახება საველე რუკაზე, რაც თითოეულ ფრენას კიდევ უფრო უსაფრთხოს ხდის. ორმხრივი ხედვის სისტემა უზრუნველყოფს 360 გრადუსიან ხედვას და გარემოს აღქმას რეალურ დროში. იგი აადვილებს აფრენას და ქმნის დაბრკოლებების ავტომატურ გამოსახულებას ფრენის ნებისმიერი მიმართულებით. T100 ღამის ხედვის ფერად FPV კამერას იყენებს ვირტუალური გიმბალის ტექნოლოგიას ელექტრონული სტაბილიზაციის ალგორითმებთან ერთად ვიდეო გამოსახულების შეუფერხებელი ჩაწერისთვის. ღამის ნავიგაციის განათება აუმჯობესებს ხილვადობას და ქმნის უსაფრთხო დაშვების შესაძლებლობას ღამით მუშაობის დროს. მთიან ბაღებში ფრენისთვის ლაიდარი მუშაობს FPV კამერასთან ერთად, რათა მხარი დაუჭიროს სრულად ავტომატური რუკების შემუშავებას დაბალი განათების პირობებშიც კი. კვლევის შემდეგ სისტემა წარმოქმნის 3D რეკონსტრუქციის რუკებს ელექტროსადენების 80%-ით გაუმჯობესებული აღმოჩენით, რაც განაპირობებს თქვენი შემდეგი ოპერაციის ყველაზე ზუსტი მარშრუტის დაგეგმვას. სტაბილური და უწყვეტი ენერგომომარაგების მიზნით ფრენისთვის შემუშავებული ახალი ჭკვიანი აკუმულატორი თავაზობთ კიდევ უფრო დიდ მოცულობას გაგრილების დიზაინით, 11.5 კილოვატიანი მრავალმხრივი ცვლადი სიხშირის მქონე დამუხტვის სადგურთან ერთად. ის მხარს უჭერს ულტრასწრაფ დატენვას. დამატებითი ვარიანტი მოიცავს 12 კილოვატიან ჭკვიან დამტენს, რომელიც არის ჩუმი, ეკოლოგიურად სუფთა და პორტატული. ახალი O4 გამოსახულების გადაცემის სისტემა გთავაზობთ დაბალი დაყოვნების შესაძლებლობებს და სტაბილურ, უწყვეტ ვიდეოს ხარისხს. ეს არის დამატებითი პროდუქტი ისეთი ადგილებისთვის, სადაც სიგნალის სერიოზული დაბრკოლებებია. O4 რელეს მქონე მოდული უზრუნველყოფს სტაბილურ ვიდეო გადაცემას და ოპერაციულ უსაფრთხოებას. გაუმჯობესებული პოზიციონირების სიზუსტე უზრუნველყოფს გაცილებით უსაფრთხო ფრენის ოპერაციებს. T100 თავსებადია ახალი D-RTK3 სასოფლო-სამეურნეო ვერსიასთან, რომელიც სანტიმეტრული სიზუსტის პოზიციონირების საშუალებას იძლევა კოორდინატების კონფიგურაციის გარეშე და უზრუნველყოფს სიზუსტეს მთელი ოპერაციის განმავლობაში. ეს არის უახლესი DJI Agras TS. დიდი დრონი, დიდი სამუშაოებისთვის.